4 დღისი როცა აქ შემოვედით პირველად, აქ შემოსვლა არ შეიძლებოდა. აქ გაძლება იყო შეუძლებელი ისეთი სუნი ედგა, იდგა ბიოტუალეტი ედგა სადღაც. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ხადია იყვნენ სპეცსამსახურიდან, იმიტომ რომ არანაირი ფირმა, არავითარი ხელშეკრულება აქ, არანაირი ლეგიტიმური საფუძველი მათ აკოპნის არ ჰქონდათ. რა დღესაც ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ აპირებს პოლიტიკაში შემოსვლას და ხადი გახდა, რომ ეს იქნებოდა პარტიის ოფისი, იმავე დღეს ისინი შემოიჭრნენ აქ და დაფუძნდნენ. მშვენიერი ადგილია იმის, რომ უსმინო, ნუ ნახევარ შენობას მაინც თუ მთლიანად არა, დაჯდე კომუნიკაციებზე და კომუნიკაციები აკონტროლა. ეს ხო ჩვეულებრივი ჯაშუშური საქმიანობა. და როგორც კი ეუთოს დელეგაციამ გააკეთა პირველი განცხადება ამის შესახებ, ხელისუფლებასთან თქვეს, იმ დღესვე ეს შენობა დაიცალა, ღობე, სამარცხვინო ღობე ამის ხელისუფლების სახეს რო ასახავდა კარგად და ნაგავი, რომელიც აქ იყო დაყრილი, ზუსტად 2 საათში მოხსნეს ღობე და 2 საათში გახიკეს ის ნაგავი და წაიღეს აქიდან.